BMG საქართველოს სახალხო დამცველის კანდიდატი იზაბელა ოსიპოვა პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად დაამტკიცა. საქართველოს ოფიციალურად შეუერთდა კულტურული მემკვიდრეობის წლის ინიციატივას. იუსტიციის სამინისტრომ განქორწინებულ პირებთან დაკავშირებით მთავრობას საკანონმდებლო ცვლილება შესთავაზა. ნობელის პრემიის ლაურეატებისთვის მიძღვნილ ტრადიციულ საზეიმო კონცერტზე სტოკჰოლმში წელს სოლის შემსრულებლად მოწვეული იქნება მსოფლიოში აღიარებული ქართველი მევიოლინე ვირტუოზი ლიზა ბათიაშვილი. ქართველი მუსიკოსი 8 დეკემბერს საკონცერტო სახლში სტოკჰოლმის სამეფო ფილარმონიის ორკესტრთან ერთად დაუკრავს, რომელსაც კარინა კალენაკისი უდირიჟორებს. წარმატებებს უსურვებთ ლიზა ბათიაშვილს და არ გამოგრჩება მამოტივირებელი სიახლე. ცხადია, ვნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და მიმდინარე მოვლენებით გავაგრძელოთ ამბის თხრობა. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის გადაცემის სტუმრები ანა ნოვეკუა, აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი და კორპორაცია ქართული ღვინის მეღვინე და ნინო ბოლქვაძე, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საქართველოს საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ აღიძესთან ერთად. საქართველოში მიმდინარე მოვლენებს სამწუხარო ინფორმაციით ხსნით. მინდელის შახტაში მომხდარი შემთხვევის შედეგად წინასწარი ინფორმაციით დაღუპულია 6 ადამიანი, დაშავებულია 3. ამის შესახებ პროფკავშირის წევრმა მინდელის შახტის ტრანსპორტის უბნის უფროსის თანაშემწემ განაცხადა. მისი თქმით, ის მაღაროსთან იმყოფება, სადაც მობილიზებულია სასწრაფო დახმარება და მაშველების ჯგუფი და ელოდებიან გარდაცვლილების შახტიდან ამოყვანას. გავრცელებული ინფორმაციით 3 დაშავებული ქუთაისში საავადმყოფოში გადაიყვანეს. მივადევნებთ თვალყურს ცხადია მიმდინარე მოვლენებს. საქართველოს სახალხო დამცველის კანდიდატი იზაბელა ოსიპოვა, როგორც უკვე აღნიშნეთ, პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად დაამტკიცა. ოსიპოვას მხარე 93-მა დეპუტატმა დაუჭირა, მხოლოდ ერთი იყო წინააღმდეგი. შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც სახალხო დამცველის კანდიდატი ზვიად დევდარიანი ქალთა მოძრაობამ და რამდენიმე ქალმა სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულა, მან კანდიდატურა მოხსნა დღევანდელ სხდომაზე. ასევე აირჩიეს უმცირესობის კანდიდატი ნინია კაკაბაძე, რომელსაც წინა სხდომაზე პარლამენტმა მხარი არ დაუჭირა. ეს გუშინ მოხდა. პარლამენტმა უკვე აირჩია უმრავლესობის და აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატები. საქართველოს პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის მეურვედ ოპოზიციის კანდიდატი ნინია კაკაბაძე 6 წლის ვადით აირჩია. 55 მომხრე 12 წინააღმდეგი, ასეთი იყო კენჭისყრის შედეგები, ესეც აღნიშნოთ. შეგახსენებთ აქვე, რომ წინა კენჭისყრაზე პარლამენტმა ნინია კაკაბაძის კანდიდატურა ჩააგდო, თუმცა ევროპულმა საქართველომ კვლავ ის წარადგინა. იუსტიციის სამინისტრომ განქორწინებულ პირებთან დაკავშირებით მთავრობას საკანონმდებლო ცვლილება შესთავაზა. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა ჟურნალისტებს განუცხადა. არაერთ ოჯახს ჰქონია პრობლემა, რომ სასამართლო გადაწყვეტილებით არც თუ ისე მშვიდობიანად მომხდარა განქორწინება და დავიწყებიათ ამ განქორწინების რეგისტრაცია. თუ 10 წელია გასული, ჩვენ ვერ დაგვირეგისტრირებია განქორწინების ფაქტი და ახალი ქორწინების პრობლემა შექმნილა. ეს პრობლემა ამიერიდან მოხსნილი იქნება ნებისმიერ დროს. წარმოდგენილი გადაწყვეტილება, რომელიც ძალაშია შესული განქორწინების შესახებ, იქნება ჩვენს მიერ დარეგისტრირებული, აღნიშნა თეა წულუკიანმა. ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო ქვეყანა იქნება, ვიცით, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ გამოაცხადა კონკურსი შენი ინოვაციური საქართველოს სტენდის კონცეფციაზე, რომელიც 2018 წლის ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე განთავსდება. მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია, მიზანი კი საზოგადოების ჩართულობის გაზრდა და იდეების ხარისხის გაუმჯობესება. კონკურსის გამარჯვებული მიიღებს ფულად ჯილდოს 3000 ლარის ოდენობით პარტნიორი ორგანიზაციისგან. კონცეფცია ქვეყნის ინოვაციურ და ტექნოლოგიურ პოტენციალს უნდა წარმოაჩენდეს. ამ
გზით გამარჯვებულ შანსი ეძლევა ხმა მიაწვდინოს 50,000 საერთაშორისო სტუმარს 120 სააგენტოს 40 ქვეყნიდან, 10,000 აკრედიტებულ ჟურნალისტს და 2,400 ბლოგერს. ნამდვილად ვრცელი ჩამონათვალია დამეთანხმებით. კიდევ ერთი საამაყო ინფორმაცია. Post Pravda Magazine ქართველი ფოტოგრაფის თათია კინკლაძის ფოტოებს აქვეყნებს. ფოტოები ეძღვნება ერთის მხრივ თანამედროვე ქალაქების მოწყობას, მეორეს მხრივ კი პოსტსაბჭოთა არქიტექტურას, ხოლო ამ ორი მკვეთრად განსხვავებული იერსახის თანაკვეთა არის ის, რაც თათიას ფოტოგრაფიის მთავარ ღირსებას წარმოადგენს. ჩემი ინტერესი ურბანული ფოტოგრაფიის მიმართ გააღვევა ჯეინ ჯეიკობსის შთამაგონებელმა წიგნმა „დიადი ამერიკული ქალაქების გარდაცვალება და სიცოცხლე“ და იმის გააზრებამ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ გარემოში, რომელშიც დღემდე და დღემდე მიზრდება სოციალური გაუცხოება. წინა წლის განმავლობაში მე საკუთარი თავის შეცნობის პროცესში ვიყავი და ამ დროს ფოტოგრაფია გახდა ჩემი თავისუფალი სივრცე, რომლითაც სამყაროს სხვადასხვა პერსპექტივიდან აღქმა შემიძლია. განაცხადა თათია კინკლაძემ. საქართველოს ოფიციალურად შეუერთდა კულტურული მემკვიდრეობის წლის ინიციატივას, როგორც უკვე აღვნიშნეთ გადაცემის საწყისში, ევროკომისიის ინიციატივით და ევროპის პარლამენტის გადაწყვეტილებით 2018 წელი კულტურული მემკვიდრეობის წლად იქნა გამოცხადებული. ევროპული საზოგადოება აცნობიერებს რა კულტურული მემკვიდრეობის ფუნდამენტურ მნიშვნელობას ევროპული იდენტობის ჩამოყალიბებასა და განვითარებაში მის სოლიდურ წვლილს ეკონომიკისა და პოლიტიკაში, კულტურულ მემკვიდრეობას პოლიტიკის უმაღლეს პლატფორმაზე აყენებს განცხადებული კულტურის სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე. სწორედ ეს ინფორმაცია აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში საზოგადოების მაქსიმალურად ჩართვისთვის ევროპის მასშტაბით დაგეგმილია მთელი რიგი აქტივობები, რომლის ძირითადი გზავნილებია დაცვა, ჩართულობა, მდგრადობა და ინოვაცია, რაც თავის მხრივ ჩაშლილია 10 ინიციატივაში, რომელსაც ცხადია მივადევნებთ თვალყურს ჩვენი პროექტებით. უკანა სავარძლებზე უსაფრთხოების ღვედები და სამგზავრო სავარძლების საკითხი აუცილებლად უნდა დადგეს დღის წესრიგში. ამის შესახებ ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის წარმომადგენელმა ეკალალიაშვილმა განაცხადა, მისივე თქმით, ამ საკითხზე მუშაობა უნდა მოხდეს პარლამენტთან და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად. მან ასევე ისაუბრა საგზაო უსაფრთხოების მიმოხილვის დოკუმენტზეც, რომელიც გაეროს ეკონომიკური კომისიის დაკვეთით მზადდება და სავარაუდოდ ზაფხულში იქნება მზად. შეგახსენებთ აქვე, რომ აღნიშნული დოკუმენტი რამდენიმე რეკომენდაციას ითვალისწინებს, მათ შორის უკანა სავარძელზე ღვედის გამოყენებას. და სულ ცოტა ხანში არომატულ სამყაროში გვიწევს მოგზაურობა პოზიტიური ინფორმაციით, სულ რამდენიმე წამში დაგებრუნდებით და გველთით. მარია ევა დუარტე პერონის შრომითი უფლებების დამცველი არგენტინის პირველი ლედი იყო 1946 წლიდან. პრეზიდენტ ხუან დომინგო პერონის მეორე ცოლს ხშირად როგორც ევა პერონს ან მოფერებით ევიტად მოიხსენიებდნენ, რაც ითარგმნება როგორც პატარა ევა. დაიბადა 1919 წელს არგენტინის პამპასის რეგიონის სოფელ ლოს ტოლდოსში. 5 შვილიან ოჯახში ევიტა მეოთხე შვილი იყო. 1934 წელს, როდესაც ის 15 წლის იყო, ჩავიდა არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში, სადაც მოღვაწეობდა თეატრში და კინოში. 1944 წლის 22 იანვარს საქველმოქმედო ღონისძიების დროს, რომელიც მიწისძვრის მსხვერპლთა დასახმარებლად იმართებოდა, ევა შეხვდა პოლკოვნიკ ხუან პერონს. მომდევნო წელს კი ისინი დაქორწინდნენ კიდეც. 1946 წელს ხუან პერონი არგენტინის პრეზიდენტად აირჩიეს. შემდეგი 6 წლის განმავლობაში ევა პერონი გახდა ძალიან პოპულარული თავისი პროპერონისტული განწყობით და ასევე მშრომელთა უფლებების დაცვით. ის ასევე გახდა შრომისა და ჯანმრთელობის მინისტრი და მართავდა ევა პერონის სახელობის საქველმოქმედო ფონდს. იბრძოდა არგენტინაში ქალების ხმის უფლებებისთვის. ასევე დააფუძნა და მართავდა ქვეყანაში პირველ ქალთა პარტიას, ქალპერონისტთა პარტიას. 1951 წელს ევა პერონი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ამ საქმეში მას პერონისტული პოლიტიკის მომხრე ღარიბი მოსახლეობა ეხმარებოდა, მაგრამ სამხედრო და ელიტის წარმომადგენლებმა იგი აიძულეს მოეხსნა თავისი კანდიდატურა. ევა პერონს 33 დღის ასაკში ოფიციალურად არგენტინის კონგრესის მიერ ერის სულიერი ლიდერის სტატუსი მიენიჭა. პერსონალიზებული ნიშ ბუტიკი საქართველოში არომატეკა და ჩემთვის გამორჩეული ერთ-ერთი ბრენდის კილიანის სლოგანს გამოვიყენებ და ვიტყვი პარფიუმერია როგორც ხელოვნება. ლუკა ბიჭიკაშვილთან არომატეკას ექსპერტ კონსულტანტთან ერთად უნდა განვიხილოთ. ლუკა, მოგესალმებით, ყველასთვის სასიამოვნო და მამოტივირებელ საკითხზე გვიწევს ამბის თხრობა, განსაკუთრებული რჩევები გჭირდება არომატის ფარგლებში. მოგესალმები გვანცა არომატიკადან, ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი 16 ნიშ ბრენდი საქართველოში ერთ სივრცეში, მაგრამ დღეს მე მინდა გესაუბრო ფრანგულ ბრენდ დიპტიკზე, რომელსაც წელს 50 წელი შეუსრულდა, რაც მან პირველი არომატი გამოუშვა, მაგრამ დღეს მე შენ გესაუბრები უახლეს არომატებზე, რომელმაც მან წარმოგიდგინა, ეს არის Fleur de Peau, რომელიც უნიკალურია და ინდივიდებს ხმის თითოეულ კანზე, იმ თვალსაზრისით, რომ მისი სახელიც ამაზე საუბრობს, Fleur de Peau ფრანგულად ნიშნავს კანის
ყვავილი. მისი ნოტები არის შემდგარი აფროდიზიაკებისაგან და ძირითადი ნოტი არის თურქული ვარდი, საკმაოდ სასიამოვნო და გრილი არომატია და მეორე არის ტემპო. ეს არომატი, რომელიც აჩულის ნოტებით არის ოდნავ მკაცრია, მაგრამ თქვენს გაზაფხულს საკმაოდ სურნელოვანს და სასიამოვნოს გახდის. ასევე დიპტიქს არ მხოლოდ არომატები აქვს წარმოდგენილი, ის ინტენსიურად ზრუნავს თქვენი არ მხოლოდ არომატულ განწყობას, არამედ თქვენ სახლშიც იყოს მუდმივად სასიამოვნო სურნელი, მან წარმოგიდგინა ასევე სანთლები, ოთახის არომატიზატორები, ოთახის არომატიზატორებს ასევე აქვს დეკორატიული დატვირთვა, თქვენ შეგიძლიათ ის ქვიშის საათის მსგავსი არომატიზატორი ამოატრიალოთ და მთელი დღის განმავლობაში მას შეუძლია გამოყოს სასიამოვნო არომატი თქვენს სახლში და ასევე დიპტიკი წარმოგვიდგენს სახისა და ტანის კანის მოვლის უნიკალურ საშუალებებს, რომელიც არის დამზადებული მაღალი ტექნოლოგიებით და მას არ გააჩნია ეიჯი. ლუკა, გვახარებს საჭირო ინფორმაცია, როგორ არომატებზე უნდა შევაჩეროთ არჩევანი გაზაფხული ზაფხულის სეზონზე. ეს რჩევაც გვინდა მივიღოთ თქვენგან. თქვენი რჩევა სრულიად მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ამ არომატს უკვე სტუდიაშიც ვგრძნობ, იმდენად კარგად გვაწვდით ინფორმაციას. გაზაფხულის ზაფხულის სეზონზე რა ტიპის არომატი უნდა გამოვიყენოთ? დიახ, გაზაფხულის ზაფხულის სეზონი საკმაოდ ესეთი პრეტენზიული სეზონია, რადგან ბევრ მომხმარებელს, ბევრ არომატის მოყვარულს არ უყვარს მკვეთრი და მძაფრი არომატები, ამიტომ შევექნებოდა რომ ესეთი გრილი, ნეიტრალური არომატებით დავტვირთოთ გაზაფხული, რადგან აორთქლება და კანის სითბო იმდენად მასშტაბურია გაზაფხული ზაფხულის დროს, რომ უფრო ინტენსიურად გამოიყოფა არომატები, ამიტომ ყოველთვის ესეთი მძიმე არომატები დატვირთვით ცოტა გაღიზიანება ხდება ხოლმე თვითონ მომხმარებელთვის მოიხმარს ამ არომატს, ამიტომ გრილი, ფრეში, ისეთი არომატები, რომელიც თქვენს ინდივიდუალურ კანის არომატს ამოიყვანს, აი მაგალითად როგორც ფლორ დეპოზე გესაუბრეთ, ის შედგება აფროდიზიაკებით და ის ხსნის თქვენს პერსონალურ არომატს, ამიტომ შეგვიძლია ესეც ვთქვათ, რომ ფლორ დეპო არის თქვენი პერსონალური არომატი, ანუ მხოლოდ თქვენთვის შექმნილი, თქვენთვის მორგებული და მგონია რომ არ იქნება გამაღიზიანებელი, რადგან აფროდიზიაკებზე იმასაც ამობერო თქვენ გრძნობ და სხვები უფრო ამჩნევენ, ასე რომ ძალიან სასიამოვნო იქნება ეს მგონია ზაფხულის დიპტიკის თითოეული არომატი. ნამდვილად გეთანხმები აბსოლუტურად. ასორტიმენტი მაქვს. გამორჩეული ბრენდები მრავლად გვხვდება არომატიკაში, გეთანხმებით ნამდვილად. რა სიახლეებს ველით კიდევ უახლოეს მომავალში? ველოდებით მორიგი ბრენდების შემოდინებას ისევ. გასაუბრებით შემდეგ ჩარტებზე, დიახ, ველოდებით, მაგრამ ჯერჯერობით ანონსად. გასაუბრებით შემდეგ ჩარტებზე, დიახ. მადლობა ლუკა, სწორედ არომატულ სამყაროში. მოგეწონათ ჩვენთან ერთად ჩართვა. ცხადია და გელოდებით ხშირად ქალების ნარატივის სერიალში, ჩვენ სხვა პროექტებშიც. გვიზიდავს კიდეც სხვათა შორის ტელეეკრანებიდან განსაკუთრებული გარემო. მოგეწონათ ჩვენი არომატული ჩართვები. გვექნება არომატული ჩართვები, ასეთ ლოკაციაზე მუშაობის დროს ყოველთვის განსაკუთრებულ განწყობაზე ხართ ალბათ, მე ასე ვფიქრობ. ლუკა ბიჭიკაშვილი არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი გვერდებოდა არომატიკადან ძალიან სურნელოვანი და მნიშვნელოვანი ინფორმაციით, მე ვფიქრობ ახლა განწყობა კიდევ უფრო ამაღლებული გვაქვს და საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის მეღვინეობა მევენახეობის სტუდენტი ანა ნოვეკუა სამხრეთ აფრიკაში პირველი ქართველი მეღვინე გოგო გახდა. ეს ინფორმაცია საზეიმოდ რამდენიმე ხნის წინ ნარატივით აღნიშნა და პირობა დავტოვე, რომ სტუდიაშიც განვიხილავდით საამაყო სიახლეს ანანოსთან ერთად. ანა ნოვეკუა უკვე სტუდიაშია და მზადაა ნარატივისთვის. ანანო, მოგესალმებით. განწყობა როგორია ასეთი არომატული სამყაროდან მეღვინეობაში გადანაცვლების კუთხით? ახლა ის არის სფეროები და ნაცნობი არის ჩემთვის არომატია ნამდვილად. აქაც არომატია. როდის გაითავისეთ? დიდი მადლობა მობრძანებისთვის, როგორც უკვე აღნიშნე, პირობა შევასრულეთ რამდენიმე ხნის წინ დავდე პირობა პირდაპირ ეთერში, რომ აუცილებლად გახდებოდა ჩვენი სტუმარი და მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო. როდის გაითავისეთ მეღვინეობა, მევენახეობის ჟღერადობა? მე სწორედ აი ესე მინდა დაგისვათ ეს შეკითხვა და გადაწყვიტეთ კონკრეტული საქმით დაკავება. როდის შემოიჭრა ღვინის სიყვარული თქვენს პროფესიულ გზაზე? ბავშვობიდან რაღაც მქონდა რაღაც ტოლად არ ვიცი რა დავარქვა სფეროს მიმართ ზოგადად და სულ მესმოდა რაღაც როგორ უდგებოდნენ ზოგადად ღვინოს ადამიანები. და სულ მეგონა რომ არ იყო რაღაც ჩვეულებრივი სასმელი. მე როცა დადგა დრო რომ უნდა ჩამებარებინა უნივერსიტეტში, მივხვდი რომ ქიმია ძალიან მიყვარდა და გამომდიოდა თან მეღვინეობაც საინტერესო იყო და კარგად ჟღერდა მეღვინეობა, მევენახეობა თან
გოგოსთვის შეერწყათ ან ეს ყველაფერი ერთმანეთს. გოგოსთვის განსაკუთრებული იყო რაღაცა სტერეოტიპის მსხვერპლთანაც იყო თქვენთვის დაკავშირებული ალბათ, ხო? რო დავფიქრდი და მეგობრებს, ახლობლებს გავანდე, რომ იქნებ საინტერესო ჟღერს ხوار მეცსა და ხوار გამერისკა. იყო რაღაც ისეთი დამოკიდებულებები, რომელიც კიდევ უფრო მიმატებდა სტიმულს, რომ ეს გამეკეთებინა. ყველამ მეუბნებოდა რომ ხო, ნუ ეს არ არის გოგოს საქმე. იყო ასეთი ნეგატიური გამოხმაურება? იყო ასეთი ნეგატიური. ოჯახის წევრები როგორ შეხვდათ? ოჯახის წევრებისგან უფრო არა, უფრო რაღაც საახლობლო წვისგან მქონდა, რომ ეს ხო არ არის გოგოს საქმე და არაფერი არ გამოგიოშენ ამ საქმეში, გოგო ხარ. ხო, გოგო ხარ და კი ბატონო. ეს იყო სტიმული, რომ არა, ნუ აუცილებლად გავაკეთებ. აუცილებლად უნდა გაეკეთებინათ, სწორედ ამის მაგალითი და შედეგი უკვე სახეზე გვაქვს, ალბათ იმ საახლობლო წრეს ახლა მივმართავთ სწორედ ამ პასუხით. როგორი იყო საქართველოში თქვენი ინტერესის ხელშეწყობის და შესაძლებლობების გაღვივების სფერო? ეს მაინტერესებს, რამდენად ხელი შეგიწყოთ სწორედ იმ გამოცდილებამ, რომელიც ჯერ საქართველოში მიიღეთ, სანამ სამხრეთ აფრიკაში გაემგზავრებოდეთ. პირველ რიგში აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ძალიან გამიმართლა, რომ აგრარულ უნივერსიტეტში აღმოჩნდი, იმიტომ რომ უდიდესი გამოცდილება იყო ეს 4 ბაკალავრიატის წელი თვის და ნუ ძალიან გვერდში დამიდგნენ ყველა საქმეში ჩემი ძალიან მაგარი ლექტორები. შემდეგ ჩემი კომპანია, რომელშიც მე ვმუშაობ, კორპორაცია ქართული ღვინო, არის მართლა ძალიან კარგი კომპანია, რომელიც აბსოლუტურად გვერდში დამიდგა თუნდაც სამხრეთ აფრიკის თემაში და გამოცდილება, რომელიც საქართველოში მქონდა მიღებული, იყო უფრო μετად თეორიული, უფრო მეტად რაღაც მენეჯერული, უფრო მეღვინის გადმოსახედიდან, ხო, თანასაწყისი ეტაპი იყო, რომელიც სამხრეთ აფრიკაში ძალიან გამომადგა. იქ უფრო მეტად ხელით მიწევდა ყველაფრის გაკეთება, მუშაობდი, აი აბსოლუტურად დაუღალავად და იყო ძალიან კარგი ბაზა მქონდა და ვხვდებოდი, რომ ანუ ეს ხო ვიცი ეს. ბაზა გვაქვს და ახლა უკვე განვიხილოთ რობერტსონში მოხვედრის საინტერესო ამბავი და სად გამოიყენებთ უკვე იქ მიღებულ გამოცდილებას. რეალიზება აუცილებლად საქართველოში უნდა მოხდეს ცოდნის. აუცილებლად უნდა მოხდეს საქართველოში. რა ხდებოდა რობერტსონში? რობერტსონის ქარხანა არის სამხრეთ აფრიკაში სიდიდით მეორე მეღვინეობა. მართლა უზარმაზარი არის. წარმოადგენს არ მქონდა რომ ეგეთი მასშტაბის ქარხანა საერთოდ იარსებებდა საქართველოს მასშტაბებიდან გამომდინარე. ეს პროექტი არის საქართველოს სამხრეთ აფრიკის სავაჭრო პალატის პროექტი, ასევე ჩართულები არიან საელჩო საქართველოში, საქართველოს საელჩო სამხრეთ აფრიკაში, ღვინის ეროვნული სააგენტო. მოკლედ მოხდა ისე რომ წავედი 2 თვით მივიღე რთველი რობერტსონში, იყო უდიდესი გამოცდილება, გავიგე და ვნახე ისეთი რაღაცები, რაც საქართველოში ნანახი არ მქონდა. ანანო ძალიან საინტერესო ისტორიებს გვიყვებოდა ეთერს გარეთ და აუცილებლად დავუთმობთ ამ მიმართულებასაც დროს. შეიძლება ბევრი მეგობარიც მათ შორის. შევიძლია ძალიან ბევრი მეგობარი, მივიღე უდიდესი გამოცდილება, რომელსაც აუცილებლად გამოვიყენებ ჩემს კომპანიაში და არა მარტო ჩემს კომპანიაში. ანანო, ქართული ჯიშების გამოყენების კუთხით თუ გვაქვს სიახლეები სამხრეთ აფრიკაში, თუ ინტერესდებიან? მე მგონია რომ ქართული ჯიშების გამოყენება საქართველოში უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველა ჯიშს გულისხმობთ? ყველას არ გულისხმობ, ხო, აღმოცენებას გულისხმობ და რაღაც პოპულარიზაციას გულისხმობ, იმიტომ რომ სულ რამდენიმე ჯიში არის, რაც ცნობილი არის მასისთვის და კიდევ გვაქვს უამრავი ძალიან კარგი ჯიში, რომელსაც უდიდესი პოტენციალი აქვს. და ეს აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. რაც შეეხება იქ ქართული ჯიშების გამოყენებას, მქონდა მეღვინეებთან საუბარი და აკლიათ ისეთი ჯიშები, როგორიც ჩვენ გვაქვს, ისეთი თვისებები ჯიშებში, როგორიც მაგალითად ჩვენს ჯიშებს აქვთ. ამიტომ ეს ძალიან დიდი პროცესია, რა თქმა უნდა, ეს უცებ ვერ მოხდება, მაგრამ თუმცა ინტერესი ფიქსირდება ეს აქვთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჯიშებში ის უნიკალური თვისებები, რაც მათ სჭირდებათ. კი ბატონო, ღვინის ეროვნული სააგენტოს სადეგუსტაციო კომისიის წევრიც ხართ, არც მინდა პრინციპში ეს არ უნდა გამოგრჩეს. ხშირად გიწევთ თქვენთვის სასიამოვნო დეგუსტაციის ჩატარება? ხშირად მიწევს, ხშირად უსიამოვნო ნიმუშებიც არის ხოლმე, თუმცა კარგია თუ უფრო მეტი სასიამოვნო ნიმუშები გვხვდება. ნამდვილად უფრო მეტი კი არა და ძირითადად სასიამოვნო და კარგი ნიმუშები მხვდება ხოლმე. და ვისურვებდი რომ შემდეგ დეგუსტაციებზე კიდევ უფრო ანუ თქვენ საუბრობდით ჯიშებზე. თქვენი ფავორიტი ჯიშები რომელია?
ალბათ ბევრმა არ იცის, მაგრამ რაჭული მცვივანი მაგალითად თეთრი ჯიშია, რომელიც არის ჩემი ფავორიტი. და გონია რომ ძალიან დიდი პოტენციალი უნდა გქონდეს და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. წითელი ჯიშებიდან რაც შეეხება, წითელი ორძნის ჯიშებიდან, მაგალითად, ბუზა არის ესეთი ჯიში. ბუზა, პირველად მესმის ასეთი ჯიში. სად მოდის? სად არის მისთვის განხარების კარგი ნიადაგი? კახეთში, იმერეთშიც მშვენივრად ბუზა. დავიმახსოვრებ და მოვიკითხოთ სამმაურიგმეში. არის კიდე ესეთი ჯიში, რომელიც ალბათ ბევრმა არ იცის, მაგრამ ძალიან კარგი წითელი ყურძნის ჯიში. ეს ორი წითელი არის. კი ბატონო, ჩვენ დავალოდებთ უკვე თქვენს ბიზნესში ამ ჯიშებს ნამდვილად, ასეთი განვითარების ნაბიჯები ნამდვილად იქნება. სამომავლო გეგმები გითხარით და კონტაქტების გაღრმავება მსოფლიო მასშტაბით უკვე არა მხოლოდ სამხრეთაფრიკაში. სამომავლო გეგმები არის ისევ სწავლა, პრაქტიკები, ყველაფერი და საბოლოო ჯამში ისევ საქართველოში ამ ყველაფრის გამოყენება. ჩემი საბოლოო მიზანი არის რომ საკუთარი მარანი მქონდეს, რა თქმა უნდა, როგორც ყველა მეღვინეს. და ის რომ ძალიან დიდი გამოცდილება რომ ექნება და ბევრი წელი რომ ექნება, გავუზიარო სტუდენტებს ჩემი გამოცდილება. თუმცა ჯერ ის პროცესია სწორედ გამოცდილების დაგროვების და ძალიან საინტერესო სამუშაო პროცესი ღვინის სიყვარულში. დავარქვათ ასე. უღრმეს მადლობა ანანო მოგზაურობისთვის, პირობის შესრულებისთვის. მე შევასრულე პირობა, რომელიც დავდე რამდენიმე ხნის წინ და თქვენ ამაში დამეხმარეთ. აუცილებლად მოგზანდებით კიდევ ჩვენთან დარწმუნებული ვარ ახალი მიღწევებით და გეგმებით. ანმოვეკო აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი და კორპორაცია ქართული ღვინის მეღვინე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით, მორიგი აქტუალური საკითხები და საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ. უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით, ქართული მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი ვენესუელელი მსახიობი გაბრიელა სპანიკი, ლათინო ამერიკული მედიის ცნობით მსახიობი, რომელიც ბოლო 4 წელი არც ერთ ტელევიზიას სამუშაოდ არ მიუწევია, სიღარიბის ზღვარს უახლოვდება და ამის გამო საკუთარ ნივთებს ყიდის. გარდა ამისა, სპანიკმა აუქციონზე მაიამისა და ვენესუელის სახლიც გაიტანა გასაყიდად. გაბრიელა სპანიკი 2002-2006 წლებში ტელემუნდოში მუშაობდა, თუმცა რეორგანიზაციის შემდეგ მსახიობს კონტრაქტი გააუქმეს. 4 წლიანი უმუშევრობის შემდეგ სპანიკთან მუშაობა მექსიკურმა კომპანია ტელევისამ გადაწყვიტა, თუმცა მხოლოდ ერთი როლი მისცეს. ამის შემდეგ მსახიობი TV Aztecas ექსკლუზიური კონტრაქტორი გახდა და 3 სერიალში ითამაშა, თუმცა 2014 წლის შემდეგ კომპანია მასთან ურთიერთობაზე უარი განაცხადა, სწორედ ამის შემდეგ დაიწყო მსახიობის ფინანსური პრობლემები. ჰოლივუდის დიდების ხეივანს ახალი ვარსკვლავი შეემატა, პირველი Wonder Woman ლინდა კარტერი როგორც იქნა დააფასეს და ვარსკვლავიც გაუხსნეს. 66 წლის მსახიობმა 1970-იან წლებში DC-ის კომიქსის სატელევიზიო ადაპტაციაში მონაწილეობა მიიღო. ვარსკვლავის გახსნის დროს კი ლინდა მისი საკულტო პერსონაჟის საფირმო დგომის მანერაც გაიმეორა, რისი ხილვის საშუალება ახლა პირდაპირ ეთერში გვაქვს. პოლიციის განცხადებით, YouTube-ის სათა ოფისზე თავდამსხმელი 39 წლის ნასიმ მაღდამი გახლავთ. ის სან-დიეგოში ცხოვრობდა და ვებგვერდის მისამართით უკმაყოფილებას საკუთარ არხზე და ვებგვერდზე გამოხატავდა. YouTube-ზე და სხვა ვებგვერდებზე განვითარების თანაბარი შესაძლებლობა არ არსებობს, შენი არხი გაიზრდება თუ ისინი ამას მოისურვებენ, წერდა ის. ამერიკის შეერთებული შტატების მედიის ინფორმაციით აღდამი კომპანიაზე გაბრაზებული იყო, რადგან მისი თქმით, YouTube მის ვიდეოებს ფილტრავდა და მას ფულს არ უხდიდა. კალიფორნიაში მდებარე მთავარ ოფისზე ცეცხლსასროლი იარაღით თავდასხმის შედეგად კომპანიის 3 თანამშრომელი დაშავდა, მათგან ერთის მდგომარეობა მძიმეა, თავად თავდასხმელმა კი თავი მოიკლა. ინდიანა ჯონსის გმირი ქალად უნდა გადაიქცეს, ამ იდეით გამოდის სერიალის რეჟისორი სტივენ სპილბერგი. სპილბერგის თქმით, დადგა დრო ჯონსმა ახალი ფორმა მიიღოს. რეჟისორი ამბობს, რომ არაფერია იმაში ცუდი, თუ ფრანშიზის მთავარი პერსონაჟი ქალი იქნება. მხოლოდ სახელი ჯონის ჯუანად გადაკეთებაა საჭირო, აცხადებს ის. რეჟისორს საბოლოო გადაწყვეტილება გმირის სქესთან დაკავშირებით ჯერ არ მიუღია, მან ხაზი გაუსვა, რომ ფრანშიზის მეხუთე ფილმი, რომლის პრემიერა 2020 წლის ივნისისთვის იგეგმება, ჰარისონ ფორდის შესრულებით ბოლო ფილმი იქნება, თუმცა სერიალი არსებობას ისევ განაგრძობს, თქვა მან. სპილბერგის 5-ვე ფილმში მთავარ როლს ფორდი ასრულებს, ვიცით. შვედური ტანსაცმლის კომპანია H&M-ის მაღაზიებში პრინც უილიამსის ცოლის კეით მიდლტონის საქორწილო კაბის სასლების გაყიდვა დაიწყო. თეთრი კაბა მაქმანებით ბრენდის საქორწინო კოლექციაში შევიდა და მისი ფასი $200-ია. კოლექციაში ასევე მოხდა სხვადასხვა ფეხსაცმელი, კოსმეტიკა და აქსესუარი. 2011 წელს კეით მიდლტონს ალექსანდრ მაკ-ქუინის მიერ შეკერილი საქორწინო კაბა ეწოდა. ჩვენ განვიხილეთ პრინციპში ეს ჩვენს პროექტში.
და ჟურნალი Forbes-ი გვაცნობს იმ წარმატებულ 30 წლამდე ასაკის ქალ ანტრეპრენიორებს, რომლებმაც სხვადასხვა სფეროში დიდი ქონება და წარმატება მოიხვეჭეს. რით არიან დაკავებული ჟურნალის ყველაზე ახალგაზრდა ნომინანტები და რამდენია მათი შემოსავალი? დეტალებზე კესო კაციტაძე ისაუბრებს. კესო, მოგესალმები. Გვანცა გამარჯობა. ჟურნალი Forbes-ი მსოფლიოს ყურადღების მიპყრობას საინტერესო ახალგაზრდებით განაგრძობს და ამჟამად Forbes-ის 2018 წლის ნომინაცია 30 under 30 ყველაზე თვალსაჩინო 30 წლამდე ინოვატორ ქალბატონებს მიუძღვნა. ყოველწლიურ ნომინაციაში ჟურნალმა 20 განსხვავებულ ინდუსტრიაში მოღვაწე უკვე 600 ამომავალი ვარსკვლავი წარმოგვიდგინა. სიაში ყველაზე გამორჩეული ანტრეპრენიორების დიდი ნაწილი ქალები არიან, რომლებიც სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობენ. ვენჩურული კაპიტალით დაწყებული გართობის ინდუსტრიით დამთავრებული Forbes-ის 6 ყველაზე წარმატებული და ნიჭიერი ახალგაზრდა ნომინანტი ნახოთ სიუჟეტში. ოცდახუთი წლის სუპერმოდელი კარლი კლოსი იმ ნომინანტთა შორის არის, ვინც წელს Forbes-ის 30 under 30 ყდაზე მოხვდა. სუპერმოდელი, რომელიც 36 ჯერ იყო ჟურნალ Vogue-ის ყდაზე, 2016 წელს Forbes-ის ყველაზე მაღალანაზღაურებად მოდელთა სიის სათავეში აღმოჩნდა, ხოლო მისმა შემოსავალმა $10 მილიონ მიაღწია. თუმცა ბოლო პერიოდში თავისი დროის დიდ ნაწილს კარლი არაკომერციულ ორგანიზაცია ქალების კლოსის უთმობს. როდესაც ამ საქმეს შევუდექი, ჩემს გეგმებში სულაც არ შედიოდა არაკომერციული საგანმანათლებლო ორგანიზაციის შექმნა. სინამდვილეში მე ცნობის მოყარეობა მამოძრავებდა, მინდოდა ბოლოს და ბოლოს გამეგო თუ რას წარმოადგენდა ეს კოდირება, რომლის საშუალებითაც უმოკლეს დროში ადამიანები დიდ ფულს შეუვლებდნენ. დღემდე ქალების კლოსის პროგრამებს თავად კლოსი აფინანსებს. 2015 წლიდან მოყოლებული კარლი კლოსის პირადმა შენატანმა ორგანიზაციის განვითარებაში 7 ნიშნა რიცხვს მიაღწია. ვარდების სურნელით დატკბობა მანამდეა შესაძლებელი, სანამ ყვავილები ჯერ კიდევ ცოცხალია. ვაზაში მოთავსებული ყვავილების თაიგული ერთ კვირაზე მეც ვერძლებს. სამაგიეროდ სიმა ბანსალის ვარდები მთელი წელი ხარობენ წყლის გარეშე. გაზრდილი მოთხოვნის წყალობით ვენუსეთ ფლორის შემოსავალი საშუალოდ $7.5 მილიონი. თაიგული საცალო ფასი $300-დან $1500-მდე მერყეობს. წლის ბოლოსთვის კომპანია ლოს-ანჯელესში მეორე სადისტრიბუციო ცენტრის გახსნას გეგმავს. 29 წლის კელი პილერმა მიატოვა სამსახური უოლ-სტრიტზე და საკუთარი ფინანსური კონსალტინგის კომპანია Next Gen West-ი დაარსა, რომელიც ზედთაობის წარმომადგენლებს ეხმარება ტექსტური შეტყობინებების საშუალებით უკეთ მართონ ფინანსური მხარდაჭერის პროცესი. კომპანიის მომხმარებლებს შეუძლიათ დღის ნებისმიერ მონაკვეთში გაგზავნონ ტექსტური შეტყობინება და მიიღონ რჩევა ეგრეთ წოდებული მანქანური სწავლების მეშვეობით. ლეა სიბენერიკი 26 წლის ასაკში სტენფორდის უნივერსიტეტის ბიოლოგიის ლაბორატორიაში მუშაობდა, როდესაც ასევე 26 წლის მარვინ ჯისთან ერთად საფუძველი ჩაუყარა კიბოსთან ბრძოლის შესაძლო ახალი იარაღს. იდეის განხორციელებაში კი მათ ლუკლი დაეხმარათ. სამივემ ერთად დაარსეს კომპანია სახელწოდებით 3T Biosciences, რომელმაც ინვესტიციის სახით $12 მილიონი მიიღო. 18 წლის ამანდა სტენბერგი თავდაპირველად მსოფლიო შიმშილის თამაშების 2012 წლის ეკრანიზაციაში იხილა, როდესაც ის ჯერ კიდევ ბავშვი იყო. მსახიობმა და 30 under 30 საპატიო ნომინანტმა გაითქვა სახელი როგორც იმ ახალგაზრდა ვარსკვლავთა ჯგუფის წევრმა, რომელთაც სურთ სოციალური ცნობიერების ამაღლების გზით ტრადიციულად თეთრკანიან მამაკაცთა მიერ მართული ინდუსტრიის შეცვლა. ხშირად, როდესაც შავკანიან ქალებს განვასახიერებთ, ჩვენ გვიწევს მათი ტკივილის გადმოცემა ან კომედიის თამაში. ჩვენ მხოლოდ ახლა ვიწყებთ ახალგაზრდა შავკანიანი ქალებისთვის სამგანზომილებიანი ნიუანსებით გაჯერებული როლების შექმნას. სტენბერგის საქმიანობა გასცდა კინო და ტელეინდუსტრიას და იგი მოგვევლინა გრაფიკული ნოველების სერიის თანაავტორად, რომლის სახელწოდებაცაა ნაიობის She's Life. ეს არის პირველი ისეთი ჟანრის ნოველა, რომლის ავტორი, განფორმებელი და მთავარი გმირი შავკანიანი ქალი გახლავთ. ალია გოლდბერგი კი ამერიკის უძველესი ვენჩურული კაპიტალის ფირმა Bismarck Venture Partners-ის არსებობის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა ვიცე-პრეზიდენტია. გოლდბერგის თაოსნობით მისმა ფირმამ წარმატებული ინვესტიცია განახორციელა კორეულ გადახდის კომპანია TOSH-ში, ხოლო 2017 წელს გადაზიდვების სტარტაპ Shippo-ში. გოლდბერგი ასევე თანამშრომლობს Painter's-თან და კომპანიას დიდი პოტენციალის მქონე სტარტაპების მოძიებაში ეხმარება.
დიდი მადლობა კესო-კაციტაძე საინტერესო სიუჟეტისთვის და ევროკავშირთან დაახლოებისთვის მეტი კამპანია და ინფორმაციის ხელმისაწვდომობა DCFTA-ის მიმართულებით საინტერესო პროფესიული გზა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საქართველოს საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელთან ნინო ბოლქვაძესთან ერთად უნდა გავიაროთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმდენად საინტერესო საკითხებზე ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებში, რომ მე აუცილებლად დაუბრუნდები იმ საკითხს, რომელიც განვიხილეთ. თუმცა მანამდე სტაბილურობის და ეკონომიკური წესრიგის პროცესი საქართველოში ევროკავშირთან ურთიერთობის ფონზე, სად არის მთავარი გამოწვევა რეგიონებში, ნინო, ან დედაქალაქში, თუნდაც მეწარმეების ინფორმაციის ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით, რომელიც ახლახანს აღნიშნეთ DCFTA-ის ფარგლებში. რა არის მთავარი გამოწვევა და მიზანი პროფესიულ გზაზე? მთავარი გამოწვევა, ანუ მე მაინც ჩემი სამსახურიდან გამომდინარე მოგახსენებთ ჩემი ხედვით რა არის და ეს არის ის რომ ჩვენ მუშაობთ ჩვენი ცენტრი საინფორმაციო ცენტრი მუშაობს იმაზე რომ რაც შეიძლება მეტად მიაწოდოს მოსახლეობას ინფორმაცია როგორც საქართველოს ურთიერთობაზე ევროკავშირთან ასევე ნატოსთან და ზოგადად რატომ არის ეს ჩვენთვის კარგი და რა სიკეთების მომტანია გარდა იმისა რომ ჩვენ სამომავლოდ გვინდა გავხდეთ ამ გაერთიანებების წევრები ამასთანავე ჩვენი მიზანი არის ის რომ ეხლა უკვე მიმდინარე პროგრესიც ვაჩვენოთ და ის შესაძლებლობები ავხსნათ ხალხს რაც გვაქვს. გამოწვევები რასაკვირველია არის და უპირველეს ყოვლისა ეს არის ინფორმირებულობის პრობლემა. განსაკუთრებით საქართველოს რეგიონებში, ან თქვენ მოგეხსენებათ DCFTA ახსენდა 2014 წლიდან არის უკვე შესაძლებლობა ამოქმედებული, რომ კიდევ ერთხელ ავხსნი მაყურებელს, რომ ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ქართული პროდუქცია ევროპული სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში შევიდეს ყოველგვარი ბარიერების, სატარიფო თუ არასატარიფო ბარიერების მოხსნის, ხო, ამის გარეშე შევიდეს ევროპულ ბაზარზე, რომელიც არის, რაც ჩვენთვის ყველაზე ყურადსაღები და მნიშვნელოვანია, არის ყველაზე სტაბილური და ყველაზე დიდი ბაზარი მსოფლიოში. ანუ სტაბილურობას ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მავანი ხშირად ავრცელებენ ხოლმე ინფორმაციას განსაკუთრებით რეგიონებში, რომ აი რა გვინდა ევროკავშირის ბაზარი, რომელიც რაღაცა ძალიან დიდ სტანდარტებს მთხოვს, მაშინ როცა აგერ მაქვს გვერდზე რუსეთის ბაზარი, სადაც შევიდან და გავყიდო თქვათ ჩემს მოყვანილ პროდუქციას, ხილს, ბოსტნეულს და არანაირი პრობლემა არ მაქვს. ძირითადად ეს არის ხოლმე სკეპტიციზმი, რომელიც თქვენ ერთ-ერთ გამოსვლაში აღნიშნეთ, ამას გულისხმობდით ამ მიმართულებად ძალიან საინტერესოა. ეს არის გამოიხატება იმაში, რომ ანუ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ამუშავებს, ამოქმედებს ძალიან დიდ მასშტაბურ ანტიდასავლურ პროპაგანდას, ანუ ეს პროპაგანდისტული მანქანა არის მომართული მთლიანად ძირეულად დემოკრატიული ფასეულობების მიმართ მოსახლეობის რაღაცა სკეპტიციზმის გაღვივებისკენ და მათ შორის რა თქმა უნდა ევროპასთან და ნატოსთან დაახლოება, საქართველოს დაახლოება, რა თქმა უნდა არ შედის რუსეთის ინტერესებში და ისინი ყველანაირად ცდილობენ რომ ჩვენ ქვეყანაშიც გაავრცელონ ისეთი მითები და ცრუ შეხედულებები, რომელიც ხალხს გაუღვივებს რაღაცა ეჭვებს, სკეპტიკურ განწყობებს და არ მოანდომებს უბრალოდ აქტუალობა ისევ დგას დღის წესრიგში საქართველოში არის მაინც შეცვლილი რასაკვირველია დგას, იმიტომ რომ ეს მანქანა მოქმედებს აი ძალიან მარტივად რო ახსნა ქაოსის შექმნის გზით. ანუ ის შეიძლება დღეში ისროდეს 9 მილიონ ტყუილს და ანუ შენ ყველაფერს ვერ გააკარწყლებ და ვერ მიყვები. ამიტომ ჩვენ საქმიანობაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ სულ მოწინააღმდეგის მოედანზე არ ვითამაშოთ და ვთქვათ ჩვენი ნარატივი რაც არის და ჩვენი პოზიტიური ინფორმაცია რაც გვინდა რომ გავავრცელოთ, აი ამაზე უფრო მეტად ვიმუშაოთ და ეს პოზიტიური ინფორმაცია მდგომარეობს იმაში რომ ხალხს ავუხსნათ რა სიკეთეები აქვს საქართველოს თანამშრომლობას ევროკავშირთან და კი ჩვენ გვინდა სამომავლოდ ევროკავშირში წევრობა, მაგრამ დღესაც უკვე ჩვენ გვაქვს სრულიად უნიკალური შესაძლებლობები მოცემული და ეს უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად ეფექტურად. ყველაზე მეტად, ანუ ნელ-ნელა რასაკვირველია გადის უფრო და უფრო მეტი პროდუქცია ევროპულ ბაზარზე, უფრო და უფრო მეტი მეწარმე ახერხებს იმას, რომ წარმატებით გაყიდოს ქართული ნაწარმი ევროპაში. ამის არაერთი მაგალითია და თქვენ გადაცემებშიც გაშუქებულა ასეთი და ძალიან კარგია რომ ეს შუქდება. იმიტომ რომ არა მხოლოდ ჩვენი ცენტრი, არამედ მედიას და ზოგადად მთელი საზოგადოება უნდა მუშაობდეთ იმაზე, რომ რაც შეიძლება ხელმისაწვდომი გავხადოთ ეს ინფორმაცია და ხალხმა დაიჯეროს, რომ მათ შეუძლიათ
შეუძლიათ აი ეს მაღალი ევროპული სტანდარტების დაკმაყოფილება. და გამოიყენონ შესაძლებლობა რაც გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე პრობლემა, რომ ადამიანები ისმენენ ამ ინფორმაციას, მაგრამ ფიქრობენ, რომ ისინი ვერ შეძლებენ, აი ვერ გაყიდის, ვერ შეიტანს, იმიტომ რომ ვერ დააკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტს. და ჩვენი პასუხი არის ხოლმე ამაზე, რომ წარმატებული მაგალითების ენით ველაპარაკოთ და ვაჩვენოთ ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებმაც ნულიდან დაიწყეს, მოიპოვეს ევროკავშირისვე დახმარება და შეძლეს, რომ თქვათ, შეეტანათ პროდუქცია ევროპულ ბაზარზე. თან ესეც მნიშვნელოვანია, რომ ხშირად DCFTA-საც და ასოცირების ხელშეკრულებასაც მოსახლეობა აღიქვამს ისე, რომ თითქოს ეს არის ჩვენთვის გადმოგდებული და გადმოსროლილი რაღაც საშინაო დავალება ევროკავშირის მხრიდან, რომელიც უნდა შევასრულოთ და ეს რაღაცა რთულია და ვერ გავაკეთებთ. ასე არ არის. ანუ ეს არ არის ჩვენი საშინაო დავალება, ეს არის ის სტანდარტი, რომელიც ჩვენ უნდა დავაკმაყოფილოთ, მაგრამ ევროკავშირი თვითონ გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ შევძლოთ მისი დაკმაყოფილება. ანუ ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის რაღაც მონდობილი დავალება არ არის, ეს შედის პირველ რიგში ჩვენს ინტერესებში და ჩვენი მომხმარებლის ინტერესში, რომ მაღალი ხარისხის პროდუქცია იყოს, იმიტომ რომ დავფიქრდეთ, თუ კი რაღაცა პროდუქცია არ არის კარგი ევროპული ბაზრისთვის. ის ხომ ცხადია, რომ კარგი არ უნდა იყოს ქართველი მომხმარებლისთვის, ხო? თუ იმათ ჯანდაცვის სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, ესე იგი ჩვენი ჯანდაცვაც ხო მნიშვნელოვანია, ჩვენი ჯანმრთელობა. პირველ რიგში ჩვენი ჯანდაცვა მნიშვნელოვანია. ასე რომ ჩვენ აი ამ ვალდებულებების შესრულებაში თვითონ ევროკავშირივე გვეხმარება და არის უამრავი მიმართულებები, არის ენპარდი, არის აკრედიტო ხაზი, როდესაც მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებს აქვთ საშუალება, რომ მოიპოვონ დაფინანსება და დაიწყონ წარმატებული ბიზნესი და შემდეგ გაყიდონ ეს პროდუქცია. აი ამ ყველაფრის ფონზე, ნინო, როგორია ნატოსა და ევროკავშირის მომხრეთა რიცხვი დღეს? იზრდება თუ არა? თქვენ დაახლოებით 1 წელია რაც სწორედ ამ პოზიციაზე მუშაობთ, ჩვენ წინა გამოცდილებასაც აუცილებლად შევეხებით, თუმცა ამ 1 წლის დაკვირვების ფონზე არის თუ არა გაზრდილი მომხრეთა რიცხვი? 1 წლის განმავლობაში რამდენჯერმე შეიცვალა სურათი. მე მგონი პიკზე იყო ასული მაშინ, როდესაც ახალი გახსნილი ჰქონდა ჩვენ უვიზო მიმოსვლა და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ მაშინ 80%-ს გადააჭარბა ევროკავშირის მომხრეთა რაოდენობამ და 70%-ს აცდა ნატოში გაწევრიანების მომხრეთა რიცხვი, თუმცა შემდეგ იყო პატარა კლება. დღესდღეობით გვაქვს ესეთი სურათი, რომ 72% უჭერს ხელისუფლების გაცხადებულ საგარეო პოლიტიკურ კურსს მხარს, რომ გახდეს საქართველოს ევროკავშირის წევრი და დაახლოებით 64% არის ნატოში მხარდამჭერთა რაოდენობა. ანუ ცოტა კლება არის, რაც მუდმივად იმის ინდიკატორია ეს ყველაფერი, რომ ცვალებადი არის მაინც და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა და სწორი ინფორმაციის მიწოდება. კიდევ რა სახის კამპანიებია დაგეგმილი ამ მიმართულებით? ძალიან მნიშვნელოვანი კამპანიები, რომელიც ნამდვილად უნდა არსებობდეს დღევანდელ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების კუთხით, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, გამოიყენოს შესაძლებლობა და გააკეთო წარმატებული საქმე ქვეყნისთვის და ქვეყნის გარეთ, ცხადია საკუთარი თავისთვის. რა კამპანიებია უახლოეს მომავალში დაგეგმილი სწორედ ამ მიმართულებით? კი ბატონო, ანუ ჩვენ ორი მიმართულებით მუშაობთ. ერთი არის, როგორც უკვე ვახსენე, პოზიტიური ინფორმაციის გავრცელება და მართალი ინფორმაციის გავრცელება შესაძლებლობებზე და საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობაზე ზოგადად რა შესაძლებლობებს იძლევა ამაზე მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდება და მეორე არის მითების, ცნობილი მითების გაქარწყლება და ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ეს მითები და ცრუ წარმოდგენები ხშირად ხდება ხოლმე საფუძველი იმის, რომ იკლებს მხარდამჭერთა რაოდენობა. შემშლელი მნიშვნელოვანია. რა საკვირველია, იმიტომ რომ იცის თქვათ ჩვენმა არაკეთილმოსურნემ რა შეიძლება იყოს მტკივნეული წერტილი ქართული მოსახლეობისთვის და ხშირად არის ხოლმე კარგად მორგებული ქართულ ხასიათს აი ეს მცდარი შეხედულებები და მითები. კარგი სტრატეგიული სლოვა. შესანიშნავი ნამდვილად უნდა ვაღიაროთ, რომ ასე არის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ხოლმე აი ესეთი ორი ტიპის კამპანია ძირითადად ვატარებთ მოსახლეობასთან შეხვედრებს, ვატარებთ სხვადასხვა ღონისძიებებს, სადაც განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე ახალგაზრდების ჩართულობაზე და მუშაობთ ინფორმაციის გამავრცელებლებთან, ანუ ეგრეთ წოდებულ მულტიპლიკატორებთან, მაგალითად ისეთ ხალხთან, როგორიც არიან თქვენი მედიის წარმომადგენლები, მათ ტრენინგზე და ანუ მათ ინფორმირებულობის ამაღლებაზე მუშაობთ. ეს მნიშვნელოვანია. პედაგოგების
სასულიერო პირებისაც თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ეს გახლავთ სწორედ ის სეგმენტი მოსახლეობის, ვინც თვითონ ყოველდღიურ რეჟიმში ხვდება უამრავ ადამიანს და ინფორმაციას ცვლის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით ცხადია ამ მიმართულებას და საკითხის განხილვას შევადარებთ კიდეც. თუმცა ჩვენ როგორც ვახსენეთ, სანამ მოხვდებოდით საინფორმაციო ცენტრამდე, ბუნებრივია გქონდათ ვრცელი სამუშაო გზა და განათლების ის მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც გაიარეთ და დღევანდელ წარმატებამდე მოხვედით. როგორი იყო სამუშაო გამოცდილება, სანამ მოხვიდოდით ამ პოზიციას? მე არ ვთვლი რაღაც განსაკუთრებული წარმატება მაქვს, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ მართლა ძალიან ბევრი წარმატებული და ძალიან წარმატებული განათლებული და ნიჭიერი ხალხია. და დავაგემოვნოთ უკეთესად გამოგვია დიალოგი დარწმუნებული. ძალიან გემრიელია რო გავსინჯე. მანამდე სანამ უშუალოდ ამ სამსახურში დავიწყებდი მუშაობას, მუშაობდი საქართველოს საელჩოში, ნიდერლანდების საელჩოში საქართველოსსა და სომხეთში უკაცრავად. სადაც ვიყავი პოლიტიკის ოფიცერი, რაც იმას ნიშნავდა, რომ ადამიანის უფლებების და ასევე კანონის უზენაესობის მიმართულებით ვკურირებდი საგრანტო, ასე ვთქვათ, პროგრამებს. მანამდე მუშაობდი არაერთი წელი ეუთოში, როგორც საქართველოში, ასევე ვენაში, ვენის სათაო ოფისში, მუშაობდი საქართველოს გაეროს ასოციაციაში, მუშაობდი USAID-ის პროექტში. ანუ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ჩემი პირველი საჯარო სამსახური, ანუ ამ საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციაში. და ნინო ბოლქვაძეების ხარ არაფერი განსაკუთრებული არ გამივლია მე სამუშაო გზაზეო, ასე მითხრა, სანამ ამ კითხვას დავსვამდი. ძალიან ვრცელი და წარმატებული სამუშაო გზა. განტვირთვის დროც რჩებათ ალბათ ოჯახის გათვალისწინებით, იქაც დიდი სამსახური გვხდება ოჯახში. კი, პატარა მყავს და ეს არის ჩემი საერთაშორისო გოგონა, კი ბატონო. კი, ნამდვილად. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული უამრავი პროექტი გვახსენდება საქართველოში და თავად მაინტერესებს გიჩნდებათ თუ არა დამოუკიდებელი ბიზნესის წარმოების სურვილი. ჩვენ ეთერს გარეთ საუბრობდით ღვინოზე, სწორედ წინა სტუმართან გვქონდა საინტერესო დიალოგი ღვინის ბიზნესთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი მოსურნე ადამიანიც აღმოჩნდა ჩვენთან სტუდიაში სწორედ ამ მიმართულებით და უკვე გამოცდილების მქონეც. თქვენ არ გიფიქრიათ თქვენს საკუთარ ბიზნესზე და როდის შეიძლება ეს უკვე მოვაქციოთ სრულყოფილების ფარგლებში? მიფიქრია და სხვათა შორის იმდენი ინფორმაცია დამიგროვდა ეხლა სწორედ ამ ევროკავშირის შესაძლებლობებზე და DCFTA-ზე უფრო მეტის გაგების შედეგად, რომ ნამდვილად ვაპირებ სამომავლოდ, ოღონდ ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე ესე, რომ ეს უნდა იყოს თქვათ ჩემი პენსიაში გასვლის პერიოდი, წინა პერიოდი, ან თვაც საპენსიო ასაკამდე სანამ მივალ და ჯერ კიდევ მექნება ენერგია, აუცილებლად მინდა რომ ღვინის წარმოებით დავკავდე. ეს არის ჩემი ძალიან დიდი ოცნება, რომელსაც რამდენი წელია შევინახავ და აუცილებლად მოვიკითხავთ. კი, რამდენიმე წელია მიტრიალებს თავში სულ ეს სურვილი და მე დიდი იმედი მაქვს რომ მოვახერხებ და ავისრულებ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ფაქტობრივად უფლებაც არ გაქვს რომ აღარ აასრულოთ, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერშია დადებული პირობა. მთელი საზოგადოება ვერით თქვენს მიმართულებას. თუმცა სანამ ნინოს ვენახებს გავაშენებდეთ, რა იქნება სამომავლო გეგმა და თავარი მიზანი უახლოეს მომავალში თქვენთვის? უახლოეს მომავალში ძალიან საინტერესო და დატვირთული გაზაფხული ექნება ჩვენ საინფორმაციო ცენტრს. ეხლა უკვე აპრილის შუარიცხვებიდან აღნიშნავთ ნატოს დღეებს და მაისიდან მთელი მაისი ფაქტიურად მიეძღვნება ევროპის დღეებს, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულად საქართველოს მასშტაბით იქნება ძალიან ბევრი ღონისძიება, როგორც საზეიმო ხასიათის, ასევე უბრალოდ ცნობიერების ასამაღლებელი ხასიათის და ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ეფექტურად მოვახდინოთ კომუნიკაცია ყველა სეგმენტთან მოსახლეობის იმაზე, თუ რა სიკეთეები მოაქვს ჩვენთვის ევროკავშირთან თანამშრომლობას, სხვადასხვა მიმართულებით, ანუ ეს იქნება არა მხოლოდ DCFTA, არამედ ზოგადად პოლიტიკური მიმართულებით, ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით, საგანმანათლებლო შესაძლებლობების მიმართულებით და ასე შემდეგ. ძალიან ვრცელი პროგრამა გვაქვს მთელი საქართველოს. სწორედ ამ ვრცელ პროგრამაზე, რომელიც მთელ საქართველოს გულისხმობს, გავაგრძელებთ თქვენთან საუბარს ქალების ნარატივის სერიალში, თუ კომფორტულად იგრძენით თავი, პალედეტე დაგვეხმარა
ამაში დარწმუნებული ვარ, იმისთვის რომ კიდევ მობრძანდეთ ჩვენთან და გავაგრძელოთ ცხადია დიალოგი მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხებზე. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო ბოლქვაძე ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საქართველოს საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მას მამოტივირებელი ნარატივისთვის. ხვდებით ერთმანეთს უკვე მომდევნო გადაცემის ზუსტად 11 საათის პერიოდში, რა თქმა უნდა, პირველის პირდაპირ ეთერში, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად საინტერესო სტუმრებთან ერთად.